ევანგელ დღეზე უნდა კითხვა უცებლად დღეს თქვა 2013 წლის განსხვავებით მშვიდობიან დასრულდა მაგრამ მთელი რავისი FBI-ის დაცვით და მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბრო და ალბათ დროთ გვეყოფა. ცხადია დღეს, ვთქვათ, ფიზიკური დაზიანების ფაქტები ხშირი არ ქონია, თუმცა ბოლოს ლიბერალი გაავრცელა ინფორმაცია, რომ ერთი პირი სავარაუდოდ სწორედ მისი, ვთქვათ, იდენტობის გამო იქნა ნაცემი გამვლელი მოქალაქეების მიერ და იმედი მაქვს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოიძიებს. თუმცა ეს იმედი სულ უფრო გვინელდება, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ 2013 წლის 17 მაისის კატასტროფული დღის გამოძახილი ხელისუფლების მხრიდან და ნახეთ დაუშველი სასულიერო პირები, რომლებიც პრაქტიკულად მიემართებოდნენ ამ 30 თუ 20 კაციანი მცირე ჯგუფის ახალგაზრდებისკენ ძალმომრევების გზით და დედაზე შეურაცხყოფით და მთელი აგრესიით. სამწუხაროდ მაშინ სახელმწიფომ დაუშვა ეს და შემდგომ არაფერი იღონა იმისთვის, რომ უკეთესი, თქვათ, 17 მაისი ჰქონდეთ ამ ადამიანებს. ეს არ არის ეგრეთწოდებული გეი აღლომი, როგორც ამას ნათლავენ რუსოფობები და თქვათ ეგრეთწოდებული ტრადიციონალისტები. ეს არის იმ ადამიანების ხსოვნისადმი მიძღვნილი ღონისძიება, რომლებიც დაიღუპნეს სწორედ იმის გამო, რომ არ გვანან უმრავლესობას, ხო? ან საკუთარი სექსუალური იდენტობის გამო და შესაბამისად აი ეს არის პრობლემა. მე მგონია უფრო შიშები ამოძრავებს ჩვენ საზოგადოებას და დღესაც დავინახეთ ეს პრაქტიკულად იყო ფობია, ესეც ერთ-ერთი ფობია არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ. აი რაღაცა მარაზმატიკული გამოსვლა იყო ხარ დავასახელებ ამ ადამიანის სახელს. მე არ მინახავს, მაგრამ ზოგადად ხვდები რაზეც იქნება საუბარი. ესეც სამწუხაროდ ძალიან ჯდება ეგრეთ წოდებულ რუსულ ნარატივში. ჩვენ რო გადავავლოთ თვალი ამ საზოგადოებრივი აზრის განვითარების ეტაპებს რუსეთსა და საქართველოში, პრინციპში ერთ-ერთი იმეორებს ქართული ნარატივი რუსულ ნარატივს და ეს ხშირ შემთხვევაში სწორედ რუსეთის ფულითა და რუსეთის დაკვეთით ხდება, როცა ხდება ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო აქტივისტების, იმ ადამიანების მარგინალიზაცია, რომლებიც ცდილობენ, რომ ყველა თანასწორი და ყველა განსხვავებული იყოს თანაბარი უფლებებით, ხო? ამიტომაც ეს იქნება, თქვათ, კონკრეტულად რომელიმე პარტიის წარმომადგენელი თუ ზოგადად სხვა საზოგადოებრივი აქტივობის მქონე ადამიანი არ გამიკვირდება, იმდენად ბევრია და ჭრელია ეს ფენომენი, და ერთადერთ რაც, ხო, მათ რაც ართიანებს არის ზიზღი, სიძულვილი და არა ძალადობისკენ მოწოდება პრინციპში და არა მშვიდობის ყოფილი, თქვა რაღაც ნაბიჯები, რომელიც საზოგადოებას კონსოლიდაციის მიზნით აიყვანა. გადავიდეთ თავარ თემაზე, ახსენე რუსული ნარატივი და ნუ თავარი თემა გვაქვს ის, რაც უკრაინაში მოხდა. ჯერ როგორ შეაფასებდი იმას, რაც თქვა პეტრო პოროშენკო მიიღო გადაწყვეტილება რუსული ის ანტივირუსიც კი დაებლოკა, მე მგონი კასპერსკის. ხო, ნუ ეს იყო ქმედება, რომელმაც მოიცვა რამდენიმე ასეული ბიზნეს ოპერატორი და ორგანიზაცია და შესაბამისად ისეთი მსხვილი ინტერნეტ რესურსები მოყვა ამ სიაში, რომლებიც უკრაინაში ყველაზე ხშირად ნახვადი ტოპათეული საიტების ტოპათიდან 4 საიტია ასეთი. ცხადი არსებობს არგუმენტები და კონტრარგუმენტები. დღეს წავიკითხე უამრავი მოსაზრება ამაზე, მაგალითად რეპორტიორების საზღვრებს გარეშე ამ ნაბიჯს აფასებენ როგორც ესე ვთქვათ, ძლიერ დარტყმას გამოხატვისა და სიტყვის თავისუფლების მისამართით. მეორე მხრივ, ვთქვა, წავიკითხე ატლანტიკური საბჭოს წარმომადგენლის განცხადება, რომ მან პრაქტიკულად გაამართლა პოროშენკოს გადაწყვეტილება და თქვა, რომ ეს არის საომარ მდგომარეობაში, საომარ მოქმედებებში მყოფი ქვეყნის გადაწყვეტილება და შესაბამისად ეს იქნება დროებითი ღონისძიება და მართლაც ჩვენ აქ შეკითხულობთ, რომ ეს არის სამწლიანი ღონისძიება. მე მაინც როგორც სამოქალაქო აქტივისტი და სამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი არ ვემხრობი აკრძალვას, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს გაცილებით ძიმე შედეგებს გამოიღებს. ადამიანები მაინც მიიღებენ ამ ინფორმაციას, ეცდებიან მოძებნონ ეს ინფორმაციას, ეს არ არის რაღაცა მართლა რკინის ფარდის მიღმა არ ვიყოფებით, არის ციფრული საქართველოში 2018 წელს დაიბლოკა, მაგრამ ნუ არ გაამართლა. ზუსტად ადამიანები მაინც ხვდებოდნენ გარკვეულწილად ანტივირუსებს თუ სხვადასხვა საშუალებებით, იყო წოდომა რუსულ საიტებზე და ამან უფრო მეტი იმს გააჩინა თანაგრძობა თითქოს აიმ რუსული პროპაგანდის. თუ გახსოვთ, ერთი პერიოდი იყო 2008 წლის აგვისტოს შემდგომ, როცა არაფორმალურად, არაოფიციალურად რესტორნები გააფრთხილეს, რომ რუსული ესტრადის თქვათ რაღაცა სიმღერები არ შეესრულებინათ მათთან არსებულ ბენდებს. მე როგორც მუსიკის მოყვარული მივესალმები ამ გადაწყვეტილებას, მე მგონია რომ რუსული ესტრადა უმეტეს შემთხვევაში არ აღმაყოფილებს, მაგრამ ამას ეს მაინც ყველანაირი აგზავნა იწევს რაღაც უფრო მეტ დაინტერესებას. სახელმწიფო ვერტიკალი და წამოსული აგზავნა აუცილებლად ქვევით გააჩენს რაღაცა საპროტესტო ტალღას, რომელიც ისევ ამ ქვეყანას დააზარალებს, მაგრამ ამავდროულად არც ის უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამ წლების განმავლობაში განსხვავებით 2008 წლის
აგვისტოს ომისგან, სადაც ნიშნები იყო უბრალოდ საინფორმაციო ომის, ახლა პრაქტიკულად რუსეთი ყველგან აწარმოებს ჰიბრიდულ ომს. ამერიკაშიც კი. და მილიონობით, კი ბატონო, მილიონობით, უბრალოდ მილიარდობით ამერიკული დოლარი იხარჯება კრემლის მხრიდან პროპაგანდის მიზნით, აი ეს დათვლილი არის კვლევითი ინსტიტუტების მიერ, ჩემი ორგანიზაციის, ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენელი, მედია პროექტების ხელმძღვანელი იმყოფება ახლა ზუსტად პრაღაში, სადაც მიმდინარეობს აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებისა და უკაცრავად დასავლეთ ევროპის ქვეყნების ერთობლივი, ასე ვთქვათ, ფორუმი, სწორედ რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით, იქ გაცილებით წინ არიან წასულები ქვეყნები, იმიტომ რომ აქვთ სპეციალური კვლევითი ინსტიტუტები, სადაც მიმდინარეობს შესწავლა რუსული პროპაგანდის კონტენტის, გარკვეული პრევენციული ღონისძიებების გატარებაც. ეს ყველაფერი არის თავრობის ერთიანი უკაცრავად სტრატეგიის ნაწილიც კი, იმიტომ რომ ყველა აღიარებს ამ პროპაგანდას, მაგრამ აღძავლა რამდენად მოქმედი იქნება ეს ნამდვილად კითხვის ის ყველა. ეხ ჩვენთან ეკრანზე ხარია ხარ საქართველოსში. ეს არის სხვადასხვა ქვეყნების, ეს ალექსაკომის მონაცემებია, როგორც საქართველოს ჩვენ ხედავთ, რომ Facebook-ზე უფრო მეტი მომხმარებელი ყავს საქართველოს ეგრეთწოდებულ ხაზნაკლასნიკებს, ასევე ათეულში შედის Mail.ru, მეცხრე ადგილზეა კონტაქტები და ასე შემდეგ და ასე. ასე რომ მივაწეროთ, რატომ არის ესეთ პოპულარული საქართველოსში მსგავსი საიტები რუსული, უბრალოდ იმისა, რომ ვიცით რა მდგომარეობაშია საქართველოს, 10% ოკუპირებული და ასე შემდეგ ოკუპაციის კანონის მიღებული. მაგრამ ინტერესი არის, რას მოიწევთ ეს? მოდი დავიწყოთ იქით, რომ ენობრივი ბარიერი ძალიან ბევრად გამოკითხოს ვახე, ბატონო, გაზღული გამოკითხოს ვახე, სადაც საკმაოდ ახალგაზრდა თაობის ადამიანები თითქოს მაინც მოიხმარენ და აქტიურად არიან იმის მომხრე, რომ არ იყოს აკრძალული. ნუ ძირითადი მოტივი ეს იყო. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ენობრივი ბარიერი ძალიან ბევრ ამას წყვეტს. როცა ადამიანს ინფორმაცია მიეწოდება მისთვის გასაგებ ენაზე, ცხადია ის ყოველთვის მოწადინებული არის, რომ ამ საიტებზე შევიდეს. მით უმეტეს, რომ ახლა ოდნოკლასნიკებისში დარეგისტრირება გაცილებით უფრო მარტივი ფორმით ხდება. ახლა Facebook-მა ძალიან გაადვილა, მაგრამ ზოგადად იქ უფრო მეტი საკუთარი ახლობელი ეგულებათ. მე ბევრმა თქვა, რომ ჩვენს ახლობლებთან სწორედ რუსეთში ურთიერთობთ რუსული საიტებით. მეორე მომენტი ალბათ ის არის, რომ გარკვეული სკეპტიციზმი იგივე ამ ინგლისურენოვან საიტებისადმი, იმიტომ რომ კიდევ და კიდევ მივდივართ ენობრივი ბარიერის საკითხთან. ადამიანს თუ ესმის, თქვათ, ინგლისურად მოწოდებული ინფორმაცია, მისთვის უფრო მარტივია და გასაგებია ეს ყველაფერი. მეორეც ერთი, თაობებს შორის ურთიერთობაზეც ვილაპარაკოთ. ჩვენ ხომ მაინც პოსაბჭოთა ქვეყანა ვართ, სადაც ქვეყნის უმეტესობის მოსახლეობის უმეტესობა მეტნაკლებად იცის რუსული. ეხლა ვთქვათ მილენიუმის მილენიუმის გადის რუსული. მილენიუმის თაობის ახალგაზრდა შეიძლება უფრო მეტად იცოდნენ. ჩვენი სამეზობლო ქვეყნები, რომელიც ჩვენს ქვეყანას ესაზღვრება, თითქმის ანალოგიური სიტუაცია ყველგან, ეს რუსული საიტები ყველგან მოწინავე პოზიციაზე. ამაში ნაწილობრივ დამნაშავეები არიან თავად ქართული ბიზნეს ოპერატორების და თავად განათლების სისტემაც. მე მგონია, რომ ძალიან კარგი იყო ის პროგრამა, როდესაც უცხოელი პედაგოგები ჩამოდიოდნენ და ნახევრად მოხალისეობრივად ცხოვრობდნენ ქართულ სოფლებში, ასწავლიდნენ ინგლისურს. ამან ძალიან წამოწია ენის ცოდნა და ზოგადად დაინტერესება უცხო კულტურისადმი საქართველოს მოსახლეობაში, მას შორის ეთნიკურ უმცირესობებში, სადაც ყოველთვის პრობლემურია ხოლმე რუსულენოვანი არხების მოხმარება, იმიტომ რომ მათ უმეტესობამ სამწუხაროდ არ იცის, მათმა უმეტესობამ არ იცის სამწუხაროდ სახელმწიფო ქართული ენა, ამიტომაც ისინი იძულებულები არიან ან მშობლიურ, სომხურ, აზერბაიჯანულ ან რუსულ ენაზე გაიგონ და სწორედ ეს აძლიერებს იმ სკეპტიციზმს ევროპული ღირებულებებისადმი, რაც NDA-ს კვლევაში ჩვენ დავინახეთ. და სახელმწიფოს მიდგომა ალბათ უცხო ენების საფისების თვალსაზრისით უფრო სტრატეგიულად აღარებს ინგლისურად გაზრდილი თაობა. იცით რა, პროცენტულად ეს არავის დასული არ აქვს, მე მგონი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგადი მოქმედებდა ეს პროგრამა თავის როზე და კარგი იქნება თუ გაგრძელდა იმავე მასშტაბით. მეორე მხრივ, თავად სკოლებში უნდა გაძლიერდეს ინგლისურის სწავლება, იმიტომ რომ თუ დავინახავთ სკალას, თქვათ, ეკონომიკურად კარგად ცხოვრები ქვეყნებისა და ამ ქვეყანაში მცხოვრები მოქალაქეების მიერ ინგლისური ცოდნისა პრაქტიკულად იქ, სადაც ძალიან მაღალია მაჩვენებელი მოსახლეობის მიერ ინგლისური ენის ფლობის, აი ცხოვრების დონე სხვაგვარია, მაღალი, ანუ პრაქტიკულად რა გამოდის, როგორც თავის დროზე ფრანგული და
თქვათ ფრანგული ენა იყო საერთაშორისო ენა და თქვათ რაღაც დიდი პერიოდის განმავლობაში რუსული იმპერია თქვათ ფრანგული ენის გავლენის ქვეშ ცხოვრობდა, ახლა მთელი მსოფლიო თანხმდება რომ ინგლისური ენა, ვიდრე თქვათ ჩინური იმძლავრებს და ეს პერიოდი აუცილებლად დადგება, არის საერთაშორისო ენა, ხო? ადამიანს უფრო მეტად უადგილდება ყველა ბიზნეს პარტნიორთან ურთიერთობა, გასული პროგრამებში მონაწილეობის მიღება, საკუთარი თავის რეალიზაცია. რუსული რჩება პოსტსაბჭოთა ქვეყნებში გამოსადეგენად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ ენის სწავლებასთან ერთად უნდა გაიზარდოს, რა თქმა უნდა, ინგლისურზე დატვაცა. თუმცა არ ვამბობთ იმას, რომ თქვა რუსული არ უნდა იცოდნენ ადამიანებმა. როგორ ვებრძოლოთ პროპაგანდას და როგორ გავარჩიოთ ვთქვათ ფეიკი, ფეიკ ნიუსები, რუსული რეალური. არსებობს სპეციალური, რა თქვათ, მოხმარების წესები. პირველ რიგში თუ ვხედავთ რომ ადამიანი ალბი ნიუსები კაცრავად. ალბი, ალბ თუმცა ესე გაჯდა ეს ფეიკი, რომ თქვენ ცირო ფანტასტიკური რესურსი არსებობს, სტოპ ფეიკ ტერტილორგი, რომელიც უკრაინელი აქტივისტების და ჟურნალისტების მიერ არის შექმნილი და სწორედ მათგან წამოვიღებ ამ ციტატას, ალბათ პროპაგანდას ვერ დაუპირისპირებთ, ანტიპროპაგანდას, ხომ? მედია ციგნირება, რაც დაგიმახსენა და აბსოლუტურად გავიზიარებ მის მოსაზრებას. და რაც თავარია, ძალიან მარტივია სიყალბების აღმოჩენა, თუნდაც ის თუ რამდენად არის ადამიანი რეალური, ვინც გვიმატებს, ხომ? მე ყოველთვის ვამოწმებ ხოლმე ამას. სავსეა რაღაცა ამას წინათ ესეთი რაღაცა ძალიან დიდი ჟინიანობით მიმატებდა რაღაც გაურკვეველი წარმომავლობის ადამიანი, რაღაც უცნაური გვარსახელი და მე დავაკვირდი რომ აქ აბსოლუტურად რაღაცა ეკლესიისა და რუსული პროპაგანდის ნაზავი რაღაც პოსტები ამ ხერხით ცდილობენ ადამიანები, ჩანერგილები იყვნენ თქვა რაღაც გარკვეულ სოციალურ ქსელებში და შემდგომ მუდმივად ტროლებით იქცევიან, გვაღიზიანებენ, გვითხრევენ დისკუსიაში. არ უნდა აყვეთ ასეთ ადამიანებს, ჯერ ერთი ვეცადოთ რომ ყოველთვის დავარეპორტოთ ესეთი გვერდები, სადაც სიცრუეა. თქვენ გეცოდინებათ რომ არა, კაფილტრა ძალიან რთულია და ის ასე ვთქვათ გამოწვევა, რაც ახლა დაისახა Facebook-მა რომ ყალბ ნიუსებს გაფილტრავს, ეს არ ვიცი ალბათ ძალიან დიდი ვებერთელა სამუშაო იქნება შესატარებელი, არ ვიცი ალბათ ძალიან მინდა ვნახო ალგორითმი, რომელიც ამ ყველაფერს გამოითვლის და გააკეთებს. კიდევ ერთი გზა ალბათ არის სწორედ ესეთი გადაცემების გაკეთება და მეტი ინფორმაციის მიწოდება. ჩვენ პრინციპში დღეს ასე ვთქვათ შემილია თამამად თქვა რომ ჩვენი ორგანიზაცია და საერთაშორისო გამჭრალობა საქართველო და აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო და ტელევიზია ვიწყებთ ახალ პროექტს საუბრები რუსულ პროპაგანდაზე, რომელიც გავა რადიო ეთერში და საუბრის ჩანაწერი გაშიფრულ ვერსიასთან ერთად გამოქვეყნება აჭარის ტელევიზიის ვებგვერდზე და ასევე ჩვენი ორგანიზაციის ვებგვერდზე. ასევე ახალი პროექტი დავიწყეთ ჩვენს ორგანიზაციაში, ეს არის GNTR-ი და ამაზეც მისაუბრია. ჩვენ გვინდა რომ მოქალაქეებს მივაწოდოთ სწორედ ის ინფორმაცია, არამხოლოდ ანტირუსული პროპაგანდა, რომელიც თავისთავად ძალიან საინტერესო ელემენტ, არამედ ის თუ რატომ არის სასარგებლო ევროპული ინტეგრაცია, ხო? ანუ ამ მე მესმის რომ ძალიან დიდია ის სფერო, მე თქვენი კოლეგის გადაცემაში ფაქტორში თქვით ამის შესახებ, განვაცხადე, მაგრამ რეალურად რა არის საინტერესო, რომ რუსეთ სამუშაო აქვს შიდა და გარე აუდიტორიაზე. ჩვენ სამუშაო აქვს მხოლოდ შიდა აუდიტორიაზე. ჩვენ ნახეთ ბოლო გამოკვლევების შედეგები, რომელიც დადო NDM თვარწდები, 58% საქართველოს მოსახლეობის ნანობს იმას, რომ უბრალოდ მისტირის საზოგადოების ნანობს საზოგადოების დანიშნულებას. ეს ალბათ ამ რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი თავარი. ერთი მხრივ ის არის და მეორე მხრივ ის არის, რომ ადამიანები თვლიან, რომ საბჭოთა კავშირის დროს ისინი ეკონომიკურად უფრო ძლიერაა, რაც თქვა. ადრინდელი კვლევები დაახლოებით 5-6% უკანდელი, რომელიც ამნიშნულს 5%-საც არ აჭარბებდა, მაგრამ დღეს უკვე თითქმის 50%-ზე მეტი იყო. უბრალოდ მან სხვადასხვა იმ დროის კვლევარებმა ძალიან დიდი ხნის სტაჟის მქონე ადამიანებმა თქვა, რომ მაშინ, როდესაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი, იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც ნანობდნენ საბჭოთა კავშირში, დაიშალა იყო ძალიან ცოტა, იმიტომ რომ მაშინ ძალიან მაღალი იყო ეროვნული თვითგამორკვევის ეტაპი და თქვა შეგრძნება, ეხლა გაცილებით დიდი წინააღმდეგობა, მაგრამ 58% ჩემი აზრით ალბათ ადამიანის აზრით ძალიან საგანგაშო ციფრია. როცა ქვეყანას ექნება სათანადო ეკონომიკა, როცა ადამიანები სოციალურად აქტიურები იქნებიან და ექნებათ საშუალება რომ შვილებს მისცენ ნორმალური განათლება, მათ აღარ ექნებათ ნოსტალგია იმ რაღაცა გაურკვეველი დესპოტური რეჟიმის მისამართით. ეს და მეორე თემა არის, რა თქმა უნდა, მედიის პასუხისმგებლობა და მედიის გზა, როგორც ასე ვთქვათ, მედია წიგნიერებისკენ, მეტი ინფორმაციის მიწოდებისკენ და რაც ყველაზე მთავარი არის, რომ
ევროკავშირის მიერ განხორციელებული პროექტები პირველ რიგში არის საქართველოს მოქალაქეებისთვის კარგი და ჩვენ თუ ვიცავთ ეს უმცირესობების უფლებებს, ეს ჩვენივე მოქალაქეების უფლებების დაცვა და არა ვინმეს მიერ თავის მოხმეული თეზა, ხო? აი ეს განსხვავება არის იმას შორის, რასაც რუსეთის თავაზობს თავის თითქოს პარტიორ ქვეყნებს, სადაც დემოკრატია ნულს ქვევით არის და სამწუხაროდ ნენდია ის პლეომაცაც ჩვენა რომ თურმე ყოველ მეხუთე თვლის რომ რუსეთში დემოკრატია, მე ძალიან მაინტერესებს ასეთი ადამიანების გაცნობა და განსხვავება ალბათ იქნება წლიდან წლამდე, უბრალოდ ცხადია რომ ყველა მეთად ვინც ვართ ეს და ქვეყანას ევროპულ კურსს უსახავთ ჩვენი მოქმედებები და ჩვენი სტრატეგიებით დავინახავთ იმ უკეთეს შედეგსაც. ძალიან დიდი მადლობა მალხაზ დასტუმრობისთვის და აი მოსაზრებებისთვის, რაც დღეს ჩვენ მაყურებელს გაუზიარა და ჩვენ საინტერესოა თქვენი სტუმრობა.